Ჩვენ შევქმნით ინოვაციური 3D პროგრამა არქიტექტურული ვიზუალიზაციის დარგში სამუშაოს 50%-ამდე ავტომატიზაციისთვის. Მას უკვე აქტიურად იყენებენ მსოფლიოს წამყვანი არქიტექტურული ვიზუალიზაციის სტუდიებში და მომხმარებლების რაოდენობა სწრაფად იზრდება. Typefinder სტარტაპში მონაწილეობა ჩვენთვის საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა არის. პირველში ეს არის უზარმაზარი გამოცდილების მქონე პროფესიონალების და მენტორების ჯგუფი და მათი დახმარებით ჩვენი კომპანია სწრაფად განვითარდება და დამკვიდრდება საერთაშორისო ბაზარზე.